გამარჯობათ მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ შუაუბნის მესამე ეპიზოდს. ეს არის? Duels vs. წავნახოთ. vs შებრძოლებას ერთ-ერთზე რომ უნდა ითამაშოთ duels. აუ რა მაგარია! როგორც ჩანს ერთი დადგება, ერთი აქ და კაფან წავა. მოიცა მეორე სართულზე რა ქვია, უნდა ავიდე. წავიდე, უნდა ვიბინე. ძუნ. წამოდი ერთი წუთი მერიასთან ის გვეტყვის ყველაფერს. მაცავი წუთი ჩავიდე. აუ რა კაი მერის გვერდზე რომ ემეზარებოდა ეხა წასვლა. მოდი. მერის გვერდზე და თან ჩემს სახლთან არის ყველაზე მაგარი რაღაც დუელი. იცი რა არის? კაი, წამო მერისთან მართლა გვეტყვის ყველაფერს. ესენი რა არის? მერი ეს რა გააკეთე? დაანგრიე. არ მინდა მადლობა. წავიდა. და ვლად როგორ ახარ რა შვები ხო ზევით ავალთ პირდაპირ. ვა, დარო ბატონო მერი. აგერ თქვენი ხელფასები და კიდე არის ახალი ამბავი. ახალი თამაში დაემატა სახელად დუელი და მან აი წე ხუჭიკო ვერ ვხედავ. და მან გამარჯვებული მიიღებს ორ ბილეთს სამოგზაუროდ ქალაქ გარეთ. ვაუ! როგორც ვიცი, ყოველთვის პირველი სულ მოტარდება ხოლმე. ჩვენი ხელფასები. ვიცი, თითო სტაკი გვაქვს ისევ, როგორც ყოველთვის. მე თითქმის 3 სტაკი მაქვს უკვე აგროვებული. მე 3 სტაკი მაქვს. ვაიმე. მე 3 სტაკზე მეტი მაქვს უკვე. ეხლა ესეც რო დამიმატა. 3 სტაკი და 40 მაქვს. სადღაც მეც ეგრე უნდა მქონდეს. მაიცა, ჩემ ყულაბაში ჩავაგდებ. ყულება. უი, ხო, ჩემი ყულებაც დამავიწყდა 50-50. ყოველ ხელფასზე 50-50-ს ვაგდებ. მე სულ ერთ სტაკს. 3 სტაკი და 33 მაქვს. ეგენ ჩემზე მეტი გაქვს. წამო, სუმო უნდა ჩატარებულიყო ეხლა. მოიცა აქ 10 ცალი მინდა. აი იქ და 50. მოდივარ კაცი. დაარდება უბნის სუმო, ყველანი მობრძანდით არენას და რა გაკივლებს ბიჭო რა. წამო სუმოც ვნახოთ. წამო. მოიცა რაღაც გაუმჯობესებულს ხედავ. რა? ხისახლი! წამო დავათვალიეროთ. წამო ბიჭო. ო, კავიდე კივეზე კივე. ბიჭო, აქ ვითომ მამას. სახლია, ვიღაცა იცხოვრებს აქ. ქირა უნდა ვითომ მამას? გონი არა. უნდა ხუჭიყო ქირა. უნდა. ბიჭო, აბა დაცვა არა. აქ დაცვა იცხოვრებს ეტყობა? ხო. კაი, წამო უბნის სუმო რაც ხა ისე ამ ფერა. ნე, რაღაც უბნის სუმოც განახლებული ჩანს. ოპა! ოპა! განახლდა აუ, კეთესი გახდა 10,000 ჯერ. ოპა, ეს ვიღაცა. პირველი ადგილი, მეორე ადგილი. პირველ ადგილს 3 სტაკი. მეორე ადგილს 2 სტაკი. ვა, პირველი ადგილი მინდა უეჭველი და პირდაპირ სახლს ვიყიდით. კაპან კუპონ ისე ასე. კაი, ავიღოთ ჯოხები. ხვიჭიკო, ილაპარაკე შენც რა, იმფერ, ამფერ, რაც ხარ ქენი. აუ, კაი, ოღონდ. აი, მეგობრებო, იზვინიწე, ნამედან ბლურტყუნებ. კი. ვიცი. აუ, წვიმა დაიწყო. დედუში. ჩაშიფტე? ჩაშიფტე. ოი, ჩაშიფტული. 1 2 3. წინაზე შენ მომიგე, შური უნდა ვიცი, Yes, გადაგაგდე. დედას გეფისები გადაგაგდე. არ მიყავი. იყავი, გადაგაგდე კამერაში ჩანს. არ ვიყავი. აიგრე. ეს არმორი გაგიტყდა. რა? მაიკა გაგიტყდა. მაიკა გვია კი. კი, მაიკა გვია. აუ ძმა დააგრე. ბიჭო, გადახვედი და კაი. ხო. მოიცა მე ხო არ გამიტყდა. აუ მიტყდება. აუ მოიცა არმორი უნდა გავიხადო. ო, საყიდელი მაქვს მეც. მე არ რა გინდა გახდა? ბიჭო გაგიტყდე მერე. ახალსაც ვიყიდი. 1 2 3. აუ ტიმა დაბლის მიგნა. დარბიხარ ამ წრეზე. მოდი აკა ვერ აკხე. ბიჭო. ჯეთერო ხარ. აბა ცხვირწი ხომ არ დაგიდგები? ხო, ეხაც როგორ. საქმე არა მაქვს. მეც არა მაქვს. აი ვინე მე მაინც ხედავ. პროსტა ვერ გარტყამ. ისე კარგა. Yes, ვიცი. ხაზი იყო. აუ, ერთი ვერ გაგარტყი ბიჭო. აი ეგ. აი ეგ გადავარ. კაი, ეხა ბოლო რა. აი მეგობრებმა. ვიცი. მეგობრებმა. 1 2 3. Yes, გადაგაგდე. მორჩა. დებილო ორამდეა. მეორე ეპიზოდში სამამდე იყო. არ არის. კიდე ფიცები სამამდეა. კოჭო რაღაცა ძლება საჭირო იქნება. თან ძალიან ბევრი. აი, გაშიფტე. 1 2 3. აუ 2 2. აუ პირველი ადგილი მინდა სამი სტაკი დაიმონდი მინდა 1 2 3. ვერ ხედავ სადა ხარ? არა გადაგაგდე. არა არ იყო. აი აქიდექი. არა აქიდექი. ნახე ფეხი ეხება ჩემ ხარ. ხო მაინც ხო გადავხვედი. რატო დამარტყი? არა ესე ვიდრე ხას ეხებოდა ფეხი. არ შეიძლება. არა. მოვიგე. არა თავიდან იწყება. ეგ რა პონტია? 1 2 3. კიდე რაღაც გამიტეხა. შენ თუ მე გამიტყდა. შენ რა გაგიტყნა? არაფერი კაცია. აჩები გაგიტყდა. აუ, აჩერდი. ო, ჩემი გადავხტინება. პირველი ადგილი ჩემია, სამი სტაკი დაიმონდი. დიამონდი. დიამონდი. სად არის მეორე? აი. ტაცაცმელი ჩავიცვა. ორი სტაკიც ნორმალურია რა. წევა რა. კი რა, ნორმალურია, მაგარია. საუკეთესო მაგარია. მე წავედი კულაბაში, ბევრი ფული უნდა ჩავდო. მე შევაწი შემიძლია სახლის ყიდვა. გონი მე შემიძლია რამდენი მაქვს? ერთი წუთი უნდა დავითვალო ფული. 4500 ცალი მინდა ის სახლი რო ვიყიდო. მე 550. სად არის ჩემი სახლი? ხო. მაგრამ ეხლა დუელი უნდა ჩატარდეს, წამო. ორი ბილეთი გვაქვს მოსაგები. მოიცა ამებს აქ შევინახავ. თან მეგობრებო, ისეთი რაღაცა უნდა ვთქვა ეხლა, რომ არ ვიცი, მაგრამ მგონი მნიშვნელოვანი უნდა ვიყოთ. უნდა იყოს. როგორც ხედავთ, ეს ორი ეპიზოდი გვიდევს, მაგრამ არ არის აქტიურობები რაღაცა. ხო. ნახვები კი აქვს, მაგრამ აი რო ვთქვა, რომ ალაიქებენ ხალხი და გვიწერს მეთქი, მოვიტყუები, მაგრამ ვისაც მოსწონს ჩვენი ვიდეოები, ვთხოვ, რომ დაალაიქონ ეს ვიდეოები და გამოგვიწერონ რა. თუ არ დაეზარება და არ შეწუხდებიან, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იქნება ეგ. კი. კაი და ვისაც აინტერესებს ახლა დუელზე ვინც დაიბრიდება, რესპაუნი არის, ჩვეულებრივ დარესპაუნდება, გაჩნდება ეგეთი რაღაც არის აქ ქალაქში თურმე და რო გაჩნდება, კიდე შეუძლია რამოდენიმეჯერ მოკლეს კი არა, რომ მოკვდება, ჩვეულებრივ შეუძლია გაჩნდეს რა და არ დაიკარგება არაფერი. კაი. მოდი ხოჩიკო დუელ ვისოსთან გელოდები, რაო? მოდი ხოჩიკო, მოდი. რას ლაპარაკობს ახლა? აუ, მოიცა მეც დასადები მაქვს. სახლში მიდიხარ, კაი, მაშინ ბარემ დავდებ სულ. შალკერში რატო არ იდება? შალკერში დებდი, შალკერში. დებილი ხარ. გენიოსი ვარ. ბიჭო, რამდენი სტაკი მაქვს? 1 2 3 4 5 6 სტაკი. არა. 50-50-ზე უფრო კარგა უანგარიშო. 6 სტაკი მაქვს. წესით ხო შემიძლია უკვე ყიდვა? მე არ ვიცი ჯერ. კაი, მერე ვიანგარიშოთ. წამო დუელ გსთან გელოდები. ერთი წუთი ლუკა მოიცა. 100, 200, 300, 400 მაქვს უკვე. 400? კი. საღოლ. 100-ც მინდა და სოყიდულო. 400 გაქვს? კი. მოიცა ეხლა თუ მერე რაღაცა ისე მოვიგე 50-ს მე მოგცემ. ერთ წუთ რაღაცის ყიდვა მინდა რა. მოიცა იქაც ხომ მოვიგე? არა, აი იქ ორი ბილეთია. აუ ეს როგორც ვიცი აქ ჟორასთან თუ ჯემალა ხო? გამყიდველი. ხო. ჯემალასთან თურმე შეგიძლია რაღაცა დაუბრუნო, სულ რო გაფუჭდებული იყოს და აქცია გაიკეთდება ნახევარი ფასად. მე მინდა ეხლა ეს მწვანე ქუდი დაუბრუნო და ეს ვიყიდო რა. ხო შეიძლება ეგრე ჯემალ? 50 კი ბატონო რა, პრობლემა არა. 50% ფასდაკლება? ხო. კაი. კაი, აგერ ქუთს დაუბრუნებ, მოიცა? მოიხსნა? აუ, 10 დაიმონდი, მაგრამ არაფერი. და მარტო ერთზე შეიძლება ეგ ყოველ მისვლაზე რა. ბიჭო! ყოველ დღე ერთზე შეიძლება. რას გადავირთ? ანუ ახალი შარვალი ხო მინდოდა და ის 10 დაიმონდი მაქვს ზუსტად და შარვალი ღირს 20 და 50%-იან თვალსდაკლებით, ოპა. ამ მწვანე ქუდი არა. და შეიძლება გაჩუქოს ხოლმე ქუდზე თუ არის პირდაპირ გჩუქნის. კაი, ამას აქ ჩაგიდებ. აი შარვალი. და აი ახალ შარვალს ავიღებ და 50 და 10 დაიმონდს დაგიდებ. აუ, მე დაიმონდი მაქვს ახლა სახლში დარჩენილი. აი აიღეთ. მოვალ და ეს სახლში ხო მე დამავიწყდე ერთი წუთი ბოდიში ჩესტში უნდა ჩაგიდოთ. კაი, აბა წავედი მე. აჩე მეც ახლა ვიყიდო დუელისთვის, მაგრამ ქალაქ გარეთ მინდა. ისა ხუჭიკო მე თუ მოვიგე იმ ერთ ბილეთს შენ მოგცემ. მართლა? ხო. მომაგებინე. ეგრე არა. ეს ჟორას სახლი. უი ბოდიში არა იმას ხო არა გამას გელა ქვია ჟორა არა. გელა გარეთ. შარვალი მინდა და ბაჩიები. ბაჩი. ერთი დაიმონდი ცელა მაქვს დარჩენილი. აგერ გაფჭებული შარვალი არ მინდა. კაი შარვალს ავიღებ აგერ. ბაჩიებიც მინდა და კაი ჩესპლეითიც ბარე. თორემ მიტყდება. და ქვის ხმალიც, იმიტომ რომ ეგეც მიტყდება და ნაჯახიც. რამდენში გამოვიდა? კოჭი ერთი სტაკის ფასი არის რა. და მთელი ერთი სტაკი ჩავგუტე. აქ რა მინდოდა? დუელში უნდა შევიდე. დუელ ვს. შარვალი ისე დავიდოთ, ხმალი, კარგი ხმალი, გაფუჭებული კი მაქვს. დროზე. ნაცადე ნაჯახიც ავიღოთ, კარგი. და კაი შარვალ შავიცმე, არა. კაი შარვალ და კაი ბაჩიებს შავიცმე. ბუც. ზო მე მაგარი მომზადებული ვარ. შეიძლება არც მოგცე ბილეთი. ნახავთ. ნაცადე ჩავიდეს. ზედმეტი რაღაცები გადავიდო, რაც არ მჭირდება, თორე ხელში იმხლის, არც ერთ ბინოკლი არ მინდა. იცია დედა. აი. ზიო, მე მზად ვარ. გაშიფტე. 1 2 3. სამამდე აქაც გასვლა. აუ რა სიგრძე ის არის. ო არმორი არ აცვი ამას კარგი როგორც ხედავ. გავიქცე. რამდენჯერ თქვი გავიქცე რა. კი ეგრე დამეწევი. რამეც არ ვიარ. აუ რაზე გარბი ხარ? სიცოცხლე ავიმატე. ვა. დებილო. სიცოცხლე არ აკლდება ძმას. რო კარგა ვიცი თამაში. მე PvP-ში დიდად კაი არა ვარ Minecraft-ში და დამერხა ამას და შედარებით. რინ გარეთ არ გახვიდე. თორე წაგებული ხარ ეგრევე. აი ეგრე. არა! 1-0. აუ რამ ხელაზე. აქ რა მინდა? რამ ხელაზე დავიყვირე. დებილო, აქ რა ხის სახეში რა მინდა? მან დაგასპაუნა. მოდი ვიცე. დებილო. დებილი შენ ახარ. დებილი დავიგაბია, მე კი არა შენ ახარ. კაი, დაუბრუნდეთ თამაშში ვართ. ქალაქში ვართ. რა მანქანას გქაო? აუ მიტყდება ხმალი. მე ვიყიდე მაგის გამო. ერთი. მოიცა გიტყდება, მანახე. დაგიგდო? ორი ხმალი მაქვს ინვენტორში იქეთ. აუ მომეცი. ცოტა უკეთესია. შარვალსაც ესე დაგიგდე. ბაჩიებსაც. ბაჩი. ზედე. აჩე, უი, ჩესპლეითი არა გაქვს შენ, აჰა. გაფუჭებულია ცოტა. დებილი ხარ. დაგეხმარე. დამეხმარე, მაგრამ ეხა შენ დაგერა. 1 2 3. ვაუ, მართლა დამეხარე, ზე დაგეხმარე. დებილი ხარ და იმაზე. გარეთ რა. წინაღან გავედი. აი კაი რა. მაშინ დამაცადე. აუ დამერხა. Yes. სად არ უდავსპოვნე? რა ქვია? გელოდები. მე რა ხომ მომწემ იმას ერთ ბილეთს. ქალაქ გარეთ. კი, კაცო. ისა, რა ქვია, მე რამდენამდეა? სამამდე. აა. აუ, მოიცა ადრე წამოვედი. თუ ორამდე? სამამდე. აა. 1 2 3. მე დავიბრიდები ახლა. ხო თქვი. ეგ არის. მე ვერ გაჯობებ ახლა. მთლიანი მაქვს ხელები. კაი, 2-1. მეცა 2 წუთი. ხო, ბინოკლი რა თქმა. აუ. აუ, გაჩი 2 წუთი შეგვიძლია შუა იმის დროს ერთხელ გავიდეთ ქალაქში. ქალაქში კი არა, მაღაზიაში. აუ, აუ, ეხა. აუ, ეუ, აუ, აუ. ო, პრიზი მანახე. ნისია დავიღებ, ნისია დაგიბრუნებ. დაგიბრუნებ, მერე ნისია დავიღებ 2 წუთი, გამაცადე და მოგცემ მერე. პეპილი ხარ. აი, შიო. აუ, ისევ გაწვიმდა. მალე მოდი გელოდები. არ მაგარი რაღაცა ვიყიდე. იყიდე არა ნისია დაიღე მეს მოდა. ხო, ვიცი. 2-1 მიგებ, ხო? ხო. რა იყიდა? არ გეტყვი. 1 ახალი ხმალი. 1 2 3. მოიცა. ეგრე აი. ჩეთერობა ავსო, ავტომატური მოგება მაქვს. რა ბონდიო? ჩეთერობა. არა, ჩეთერობა შენ არის. გასულიყავი და გეყიდა. არა. ჩეთერობა. ჩეთერობა. და მაგის გამო ხა ხალჩას დაწო. მომაკლა. შენ შეგეძლო გეყიდა. ჩეთერობა. არ არის ჩეთერობა. არის. დამბრიდა და ეგა ჩეთერობა შენ რო თამაშობ. აიგა. ჩეთერობისგანა. შენ შეგეძლო გეყიდა. აა ბიჭო არ მინდა. კაი. არ გაძლევ. კაი ხო გაძლევ, გაძლევ. გიწევს წასვლა. ო დებილი ხარ. შენ ახარ დებილი. დებილი თავი გაბი აიღე. აბა ორი რაში მჭირდებოდა. წავალ მაშინ დავიძრათ ეხლა უკვე რა. ცოდნა დაიძრა. ახლა რაღაც ახალი ქალაქიო. სახელი არ ვიცი ჯერ მაგისი. კაი, წამო, წამო. აქ აღარ პაპორწერი. რა, გელა? საულ, კაი, წამო, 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 წამო. შეგათი.